AstraZeneca-სა და Pfizer-თან ერთად საქართველოში უკვე ჩინური წარმოების ვაქცინაც ხელმისაწვდომია, თუმცა ქვეყანაში Sinopharm-ით აცრები მხოლოდ მას შემდეგ დაიწყება, რაც პრეპარატი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისგან ავტორიზაციას მიიღებს. ეს კი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს ვარაუდით დაახლოებით აპრილის შუა რიცხვებში მოხდება. ვაქცინაციის მნიშვნელობასთან ერთად სპეციალისტები რეგულაციების დაცვის აუცილებლობაზეც ამახვილებენ ყურადღებას, რადგან ბოლო პერიოდში ქვეყანაში პირბადის ტარების მაჩვენებელმა იკლო კორონავირუსის ახალი შემთხვევების რიცხვმა კი იმატა და ეპიდვითარებაც გართულდა. ბოლო 24 საათში საქართველოს მასშტაბით ჩატარებულმა 30,000-მდე ტესტმა 580 ახალი COVID პაციენტი გამოავლინა. ცოტა ხნის წინ კი ცნობილი გახდა, რომ პრევენციული ღონისძიებების ფარგლებში ოზურგეთის, ლანჩხუთისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტების 4 სოფელში პოლიციის სპეციალური საკონტროლო პუნქტები მოეწყო. თათია ტაბეშაძის სიუჟეტი. ამერიკული და ბრიტანული წარმოების შემდეგ საქართველომ ჩინური კომპანია Sinopharm-ის მიერ შექმნილი ვაქცინა მიიღო. Sinopharm-ის 100,000 დოზა 2-დან 8 გრადუსამდე მაცივრებში უკვე დასაწყობდა. მისი გამოყენება კი ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით მას შემდეგ დაიწყება, რაც პრეპარატი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარებას მოიპოვებს. სტატუსის მინიჭების სავარაუდო თარიღად აპრილის შუა რიცხვები დასახელდა. Sinopharm-ის ვაქცინა ამ დროისთვის მხოლოდ ერთი ქვეყნის უნგრეთის მარეგულირებლის მიერაა ავტორიზებული და მას ათობით ქვეყანა იყენებს. Sinopharm-ის ვაქცინა AstraZeneca-სა და Pfizer-ისგან განსხვავებით ტრადიციული ხერხითაა დამზადებული. ვირუსის დასუსტებული ვერსია ორგანიზმის იმუნურ რეაქციას იწვევს და ორგანიზმი ვირუსთან ბრძოლას სწავლობს. 40 მილიონზე მეტი ადამიანი არის ვაქცინირებული Sinopharm-ის ვაქცინით. კვლევები, რომელიც ვაქცინის თაობაზეა ჩატარებული, ძალიან კარგ შედეგებს უჩვენებს და ჩვენი მოლოდინი არის, რომ აპრილის შუა რიცხვებისთვის ვაქცინა მიიღებს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ავტორიზაციას. Sinopharm-ის ვაქცინა Pfizer-ისა და AstraZeneca-ს მსგავსად ორ ეტაპად სამკვირიანი ინტერვალით კეთდება. მისი გამოყენება კი შენახვის იდენტური პირობებიდან გამომდინარე იმ სამედიცინო დაწესებულებებში წარიმართება, სადაც ამ დროისთვის AstraZeneca-ს პრეპარატით იმუნიზაცია მიმდინარეობს. ვაქცინით ისარგებლებენ დაშვებული რისკ ჯგუფების წარმომადგენლები, რომლებიც ამ დროისთვის მედიკოსები და 55 წელს ზემოთ მყოფი პირები არიან. ვიდრე Sinopharm-ის პრეპარატით აცრა საქართველოში დასაშვები გახდება, იმუნიზაციის პროცესი გრძელდება AstraZeneca-ს და Pfizer-ის ვაქცინებით. ბოლო ერთი დღის განმავლობაში 826 პირი აიცრა, 15 მარტიდან დღემდე კი მათი რაოდენობა 9735 შეადგენს. გეგმის მიხედვით წლის ბოლომდე საზოგადოებრივი იმუნიტეტის ჩამოყალიბების მიზნით მოსახლეობის 60% უნდა აიცრას. ქვეყანას შეკვეთილი აქვს მილიონი დოზა, ჩვენ არ ვიცით ჯერ Pfizer-თან პირდაპირ მოლაპარაკებით. ჩვენ არ ვიცით ოღონ როდის და რა პირობებით მიიღებს, ან რამდენს მიიღებს ამ მილიონიდან ქვეყანა და იმის დამიხედვით შემდეგ რა თქმა უნდა საქართველოში იქნება საშუალება, როცა ჩვენ სადღაც ივლისიდან უკვე მასობრივი აცრები უნდა დავიწყოთ, იქნება როგორც AstraZeneca, ისე ჩინურიც, ისე Pfizer-იც, ისე კიდევ სხვა ვაქცინები, აი Novavax-ი გვაქვს კიდე შეკვეთილი, ეს გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო ამერიკული ვაქცინა. იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში ვაქცინაციას ფართო მასშტაბები ჯერ კიდევ არ მიუღია, ხოლო შეზღუდვების ძირითადი ნაწილი მოხსნილია, ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლების განცხადებით იკლო პირბადის ტარების მაჩვენებელმა. შედეგი უკვე თვალსაჩინოა. ბოლო 2 კვირაა ქვეყანაში ინფიცირებულთა დღიური რაოდენობის მატება შეინიშნება. გასული დღეღამის განმავლობაში 30,000-მდე ტესტი გაკეთდა, მათგან ვირუსი 580-ს დაუდასტურდა. ყველაზე მეტი 331 შემთხვევა დედაქალაქში გამოვლინდა. COVID-19-ის გავრცელების პრევენციის მიზნით დღეს ოზურგეთის, ლანჩხუთისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტების 4 სოფელში პოლიციის სპეციალური საკონტროლო პუნქტები მოეწყო. ინტენსიური ტესტირება უკვე მეორე დღეა მიმდინარეობს კასპის მუნიციპალიტეტის 3 სოფელში, იგოეთში, სამთავისსა და ქვემოჭალაში. COVID-19-ით ინფიცირების გაზრდილი შემთხვევების გამო 3 საჯარო სკოლა სწავლების დისტანციურ რეჟიმზე რჩება. სააღმზრდელო პროცესი შეჩერებულია სამთავისის საბავშვო ბაღშიც. დარგის სპეციალისტები ვითარების გაუარესებას, საზოგადოების მოდუნებას უკავშირებენ და პარალელს მეორე ტალღის დასაწყისთან ავლებენ. მათი თქმით, თუ მოსახლეობა შეკრებებს გააგრძელებს და ჰიგიენის წესებს დაარღვევს, ქვეყანა მესამე ტალღის წინაშე აღმოჩნდება. კომენდანტის საათის მოხსნა კი არა, ალბათ ის არსებული რეგულაციებიც, რომლებიც ეტაპობრივად მოიხსნა, იქაც სერიოზული მონიტორინგია დასაწესებელი. თუ ჩვენ მასიურად ვეცდებით, რომ გქონდეს ესეთი ხშირი შეკრებები და იქ ხშირ შემთხვევაში, როგორც ვიცით, არ ხდება დაცვა რეკომენდაციების, რა თქმა უნდა, მესამე ტალღაც დადგება.
გასული დღე-ღამის განმავლობაში 6 პირი გარდაიცვალა, ვირუსის დიაგნოზით კი ამ დროისთვის 5394 პირი მკურნალობს, მათგან 1758 საავადმყოფოშია მოთავსებული, 68 პაციენტს ხელოვნური სუნთქვის აპარატი ესაჭიროება.